2001-ში იყო 12-12 მორჩა. კი. აუჩიკები ვიყავით მაგ თამაშზე პირდაპირ. 12-12 მორჩა და 2000 არა, არ ქონდა 2-ში დავიწყე. და ცოტა ისე, ну, ацта, авоцили, ალბათ შემთხვევაში ახლა საფრანგეთში წლებია ფეხს ურტყავდი და აი ესეთი გადამწყვეტი ფეხის დარტყმა რაღაცა ყოველ მომენტში რაც მახსოვს ერთადერთი ალბათ ეგ იყო რომლის გატანა შემეძლო მაგრამ ვერ გავიტანე რა სადაც 35 მეტრი იყო ცოტა მარცხენა მხარეს ესე პირველ ძელსა და 15 მეტრიან შორის რომელიც აუცილებლად გასატანე იყო ნუ ვერ გავიტანე რა 12-12 მორჩა ну მეორე დღეს ახლა ჟურნალი გადავშალეთ გაზეთი მოიტანა მოიტანა ესე აწყალმა მამაჩემმა და აწერია პალიკო რუსეთი ან საქართველოს რუსეთი არ ეწერა პალიკო რუსეთი და რატო დაარტყა ამან და რატო იმან არ დაარტყა და როგორი მანა დაარტყა და აი ну რაღაც მეწინა რა ესე ვთქვა თამაშია რა ეხა ну ეხა ჩემზე მეტად ვის უნდა იქ რო ის გამეტანა უბრალოდ არა მაგრამ რაღაც ისე იყო რა გაფორმებული ეხა ну კრიტიკაც არ არის ეხა ну შეიძლება რა აცილო რა ეხა არ არის ეგ პრობლემა 5 და 6 და რაღაც ну რაც ისე ეწერა სათაური პალიკო და ისა და შემდეგი წელი გვაქვს 2002-ში გვაქვს უკვე რუსებთან გასვლა კრასნოდარში და აი ესე მოხდა რომ 22 რიქულა გავაკეთე 22 რიქულა ერთამაშა მე აღარ დაწერეს ხო პირიქით 23 ბოდიში 23 ჟურნალისტმა აღარ დაწერა მე კაიაო არა მე როგორ დაწერეს პალიკომ დათვის ხორცე დაგპატიჟავა თუ დათვის ხინკალზეო თუ რაღაცა ეგეთი სათაური იყო რა და გან ისეთი გაბრაზებული ვიყავე ამის მერე და რეალიზაცია ვერ გავიტანე მარტო 6 ჯარი მე გავიტანე და მე ერთი ლელო დავდე რა 23-ით 18 მორჩა იქ თამაში რა თან იმ თამაშის მერე ამ 12-12-ის მერე რუსები უკვე სახში გიღებენ და სერიოზული მოტივაცია ქონათ რომ ჩვენ იქ ნიჩია დავამთავრეთო და რაღაცა და ეხა ჩვენთან ჩამოდიან და ვაიცა და იქ ნუ სუფრა გაშილი გამზადებული სარესტორნოთ რომ იმ თამაშიდან ესე უნდა წასულიყონ და უნდა დაეხურათ ყველაფერი და იქ რაღაცა მე მგონი იქ პრემიებზე და რაღაც ახლებზე და რაღაც ნუ კაროჩი ძალიან სერიოზულად იყო დალაგებულები დალაგებული ქონათ ეგრევე იქ იყვნენ ანუ ხო უკვე იქ მიდიოდა თან ეხა მაშინ მაგარი გუნდი ყავდათ ეხა სერგეევი, ლამბაევი, მურადა, მე ერთადაც ვითამაშეთ ორი სეზონი საფრანგეთში, ეს გრაჩოვი, რაჩკოვი და ანუ ბევრად უფრო ძლიერი ნაკრები. ბევრად უფრო ძლიერი ნაკრები იყო, თუ ყველა საფრანგეთში იყო, თან საფრანგეთში კაი გუნდებში თამაშობდნენ, წაყვან გუნდებში თამაშობდნენ რა და ანუ თამაშდაც არ იყო მარტივი ძიმე თამაში, ძიმე თამაში იყო და იქიდან გამომდინარე 12-12 მორჩა ეხა ჩვენთან ჩამოვიდა, ეხა ნახე რა გქნათო და რას ისე მოხდა რა 23 ქულა მოიწია. ან ორეცოში თამაში ხმოვიგეთ და მე კიდე იყო უკვე გასასვლელი, აი უკვე თბილისში ჩატარდა ეს უკვე გასასვლელი, ნუ თავისებურად დაძაბული თამაში იყო ეგეც. ნუ მაინც სოფლიოს არჩევი იყო, პატარა ანგარიში მორჩა 17-ით 17-13 მორჩა თუ არ ვცდები. რაც ესეთი ანგარიში იყო კიდე 17-14 17-13 თუ რაღაც ეგრე დამთავრდა. Ну, პატარა ანგარიში. მარა, ну, რაც თავარი იყო ჩვენი საქმე ბოლომდე მაინც მივიყვანეთ და პირველი მსოფლიოს ვითამაშეთ.